Mari Kublaşvili, Mesaplave. Მოკრძალებული პასუხი ჩემგან ორ უდიდეს შემოქმედს. Მე ვარ მომსწრე სიყვარულის ორი დიდი გეგმის. Მესაფლავის ავტორის და მერე მისი კრიტიკოსის. მიცნელდება, რომ უარყო რომელიმეს მოსაზრება, რადგან ერთიც და მეორეც სრულ სიმართლეს ემყარება. დღეს ძნელია, რომ იწამო ახლანდელი ტრფობის ფასი. ტყუილი, რომ იკვდავი სიყვარულის შესვათას. მართლა ვერსად ვეღარ ნახავთ უპირობო ერთგულებას. მარც ასეთი მიჯნურობა ქვეყნად აღარ მიგულება. Შეიძლება მოკვდეს კაცი და ახსოვდეთ მისი ჩრდილი, მაგრამ მუდმივ ერთგულებას გასჩენია უკვე ჩრჩილი. მე მომხრება იმისა, რომ უკვდავიყოს გრძნობა დიდი და ამიტომ ამ ყველაფერს ასე ძლიერ განვიცდიდი, თუმცა ყველა ერთი არ ვარ. ჩვენი გვაქვს შეკრება სიყვარულის, სიძულვილის სულ სხვაგვარი გვაქვს შეგრძნება. ნეტარია, თუ კი ვინმე კვლავაც შერჩა ტრფობის ნიჭი, თუ არსებობს ქვეყნად კიდევ მისაბაძი, გოგო ბიჭი, კითხულობდი, ვწრწუნდებოდი უდიდესი ტრაგედიით, თუმცა მეტად კვირდებოდი პოეტური ამ გენით. სულ ფიქრობდი, ქალიშვილს თუ მიესაჯა განსაცდელი, ალბათ გვერდით მაინც ყავდა საიმედო და საყრდენი. სიცოცხლეში არ უმართლებს ზოგჯერ ისე ადამიანს, სულ ერთია გმირია თუ არაფერი აბადია. მის ადგილას რომ მდგარიყავ, მასთან ერთად მოკვდებოდი. არ მადარდებს, თუნდაც ის რომ ჯოჯოხეთში მოხვდებოდი. არ მინდა და არავისი თანაგრძნობა ნორჩი ვარდი და არც ვინმეს შეძახილი შემიყვარდი, შემიყვარდი, არც ტირილი შემიძლია და არც მწუხრის გამჟღავნება, მაგრამ ჩემთვის ყველაფერი იმ წულშივე დამთავრდება. გენიოს თქვენ სამით მესმის ნამდვილ ტრფობის ფასი, მაგრამ რა აქვს